Ძლიერი წვიმა იყო გუშინ საღამოს ქუთაისში დაიტბორა ქალაქის ცენტრალური ნაწილი, მათ შორის მესხიშვილის თეატრის მიმდებარე ტერიტორია. Წყალმომოსახლეობის ეზოებსა და სახლებში შეაღწია. განსაკუთრებით დაზარალდნენ თამარ მეფისა და წერეთლის ქუჩის მცხოვრებლები. Მოსახლეობის თქმით, სანიაღვრე სისტემის გაუმართლობის გამო მსგავსი შემთხვევები ხშირია. ქუთაისის საგანგებო სიტუაციები სამსახურის თანამშრომლები გაწმენდით სამუშაოებს გვიან ღამემდე აწარმოებდნენ. Როდესაც დიდი წვიმა, როდესაც მოდის, ყოველთვის ასე იმართება, რომ იწევს წყლის დონე, კანალიზაცია ვერ ატარებს წყალს და მე თავისთავად შემოდის ყველგან. Რა მდგომარეობაც ჩემთან არის მაღაზიაში, ზუსტად იგივე მდგომარეობა მთელ ფოთის ქუჩაზე, აბსოლუტურად ყველა ოჯახში არის ჩასული წყალი. Რამდენი მოწვის პირადად ჩვენ ასეთ დღეში ვართ, სულ ასე წყალი ამოდის და ამნაირ დღეში ვართ და დღეს რო იყო ახლა ასეთი სასწაული არ ყოფილა არასდროს. ეს ყველაფერი გადაწყდება ერთი სიტუაციით. Ამდენი ტრაქტორები და იგი თუ მოყავს, ერთხელ მოიყვანონ ტრაქტორი ბოლოს დასილულია იქ დიონის პირზე, გაწმინდონ იქ. Da, ეს პრობლემა მოგვარდება. Რა მდგომარეობა ვერ ხედავ? Დასაპირებს მიმდინარეობს სამშაუე. Რა სამშაუე? აი რა? ძლიერი წვიმის გამო. Რა, რა ხედავ? Რა არის? არანაირი დაზიანება არ არის. Არც ეს არ არის. არის.